მიიღო ამ რეჟიმმა. კონსტიტუციაში ჩანაწერი რომ დასავლეთისგან და ამერიკისკენ და ნატოსკენ მივდივართ, მიიღო ამ რეჟიმმა. ოცებამ. ნახე დამასრულებით, აი თუ შეიძლება დამასრულებინეთ, ჩანაწერი ამათ არ ამოუღიათ და თავიანთ საშიც გადმოიტანეს. კაცო. აი ეს რომ იქით მივდივართ. არა, აი არ ეწერა არც ერთ კონსტიტუციაში, ხოცება მიიღეს. რეფერენდუმით არა, არ ეწერა, არ, ეგ ხოცება მიიღეს. ეგ იმიტომ კონსტიტუციაში ეს არც უნდა ეწეროს, მაგრამ ხოცება მიიღეს მაშინ. შენ რაღაცას მეუბნები სისულელეს. რა სისულელე? როგორ შეიძლება სისულელე არ იყოს, რომ ქვეყანაში თურმე არის დამყარებული რუსული რეჟიმი, იმიტომ რომ შეიცვალა საგარეო კურსი. კორექტულობისკენ მოგიწოდებთ, რომ არა, ეს როგორ შეიძლება სისულელე არ იყოს, იმაზე დიდი სისულელე, რასაც ეხლა ამბობ იაგო, როდესაც საგარეო კურსს ცვლის ქვეყანა და მეუბნები, რომ ეს არ არის რუსული რეჟიმი. რეჟიმობასთან რა კავშირი აქვს საერთოდ საგარეო კურსის ცვლილებას? რეჟიმობასთან. რეჟიმობასთან რა კავშირი იმას, შიგნით როგორ გაქვს ვერტიკალი აწყობილი, არ გეკადრებათ. ამხელა ჟურნალისტების სტაჟის მქონე ადამიანებს ეს არ გეკადრებათ. აზრს არ ასრულებიათ ერთ სტუმარს. გავიგეთ. ოთხი ადამიანი, ბატონ გიორგის არაფერს არ ამბობ შემთხვევაში. მიშელამდე დაიწყე. არა, მაგრამ რანაირად იქცევით? არა, როგორ არ გწვენიათ, როგორ არ მიშელამდე დაიწყე. მთელი ქვეყანა გიყურებთ, როგორ არ გწვენიათ, ასე როგორ იქცევით? შარლ მიშელი. მართლა როგორ იქცევით? რანაირად რატო ებღავიჭებით შარლ მიშელს? მანამდე იყო ის. მაიცა, მაიცა კაცო, მაიცა. რატო მაიცა, მაიცა. მანამდე იყო. ხო შესვალზე ვლაპარაკობ. მართლა თუ უნამუსოები არ ხართ. მოდი ერთად მომისმინეთ კაცო. მომისმინეთ. თქვენ იწყებთ. არანაირი თავსაკონტროლებელი არ მართ. მე არანაირი თავსაკონტროლებელი არ ვარ. მართლა. თქვენ იქცევით უნამუსოები ვით და ან მომისმენთ, ან შეწყვიტავთ ამას. თქვენ ჩვენ მე მაგალითად მესმის. მე რა უნდა რატო ღელავთ ასე ძალიან? რატო? აი ეს აუდიტორიამ დაინახა უკვე ჩემი. რა, უბრალოდ დამესიეთ ისე რომ სიტყვის თქმა არ გინდათ რომ მოვასწრო. რაზე მელაპარაკები? რაღაცა დასე. სახეს ნუ დაკარგა. უბრალოდ დევნი ხართ, დევნი ხართ ამ აუდიტორიაში. აი რამდენი რომ რაზე რა ანუ ადამიანი მეუბნება რომ თქვენ შეხვედით პირველი რომ შარლ მიშელთან ერთად შევედით მეთქი გეუბნებით. პირველი. თქვენ დაიწყეთ ლაპარაკი. ჩემამდე სხვამ დაიწყო, მაგრამ მე რომ დავიწყე რა პრობლემაა? რატო არა? ლაპარაკი ვინ დაიწყო? ამას რა შინაარსია როცა ერთად შევედით. არა, ერთი წამი. რა გამოივაჭრე, რა გამოივაჭრე. მე და ზურა ჯაფარიძე ერთად შევედით. ჩემზე ადრე იყვნენ პარლამენტის დარბაზში შესულები. ერთი წამი. მე და დათო უსუფაშვილი ერთად შევედით. რატო? გვერდიგვერდ შევდიოდით. რატო? რატო რატო ცვლი? რა შეიძლება დავიწყე კაცო, გაცნობა რას ნიშნავს? შუაშია, იმიტომ რომ ახლაც დაიწყეთ ლაპარაკი იმაზე, რომ ბიძინასთან შეგიძლიათ შეხვიდეთ კოალიციაში. შენ თუ იმას ლაპარაკობ, რომ ბიძინასთან არასდროს არ შეხვალ კოალიციაში, ხარ ნაცი. იმიტომ რომ თუ ბიძინასთან არც ერთ ვარიანტში არ შედიხარ კოალიციაში, ესე იგი ნაცი ხარ. კაცო, მიშა, მე პირობას ვდებ, ხალხო შევცვლი, ამას რა სად იტყვი ეს ოთხი ეს არის რის ამოიღეთ არქივი ხო დაგუგლეთ. არქივი რაც მინდა ოთხი წუთის წინ დაგუგლეთ თავად. და მაჩვენეთ კაცო რა ვთქვი რომ ოთხმა კაცმა პირობა დავდე რომ შევცვლი კონსტიტუციას. ოთხმა კაცმა. რატომ შეხვედით ასე სულელი ხო არ გონიათ? თქვენ ოთხი წუთის წინ მოიტყუეთ ასე გამოდი. რასთან დაკავშირებით? იმით თქვით რომ საარჩევნო რეფორმის გამო შეხვედით. საარჩევნო რეფორმის გამო შეხვედით. ახლა თქვი.